განათლების და მეცნიერების მინისტრმა მედიის წარმომადგენლებთან განათლების სფეროში დაგეგმილი ინიციატივების შესახებისაობა. ალექსანდრე ჯეჯელავას თქმით, ცვლილებები შეეხება როგორც უმაღლეს, ისე საშუალო სასწავლებლებსა და სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებს. მინისტრმა ხაზი განათლების სფეროში საერთაშორისო სტანდარტების დანერგვის აუცილებლობას გაუსვა. ვეხსენებათ, რომ მთავრობის 4-პუნქტიან გეგმაში ერთ-ერთი მთავარი და როგორც პრემიერმა არაერთხელ ბრძანა, პირველი პრიორიტეტი იქნება განათლება. ეს შეეხება როგორც უმაღლეს განათლებას, ასევე სასკოლოს, ასევე სკოლამდელს, პროფესიულს და აუცილებლად მეცნიერებას და თითოეული ამ მიმართულებით არის უახლოეს პერიოდში დაგეგმილი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები. ძირითადად ძალიან მოკლე დრო ვთქვათ, ეს შეეხება საერთაშორისო სტანდარტების დანერგვას, საერთაშორისო პრაქტიკაზე გადასვლას, ტექნოლოგიების გაძლიერებას, დაფინანსების გაზრდას, სადაც საჭიროა და კვალიფიკაციის, რა თქმა უნდა, კვალიფიკაციის ამაღლებას.